კვარაცხელიას გამარჯვების ბრწყინვალე გოლი, ბაზარის და იტალიური მედიის ხება, მიქაუტაძის საგოლე პასი, იმავოვის კომენტარი დოლიძის დამარცხების შემდეგ, ტოჩინაშინის გაცილება და საჩუქარი ქართულ გულშემატკივრებს. ამ და სხვა საინტერესო სიახლეების ანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ახლა კი დავიწყოთ ნეაპოლიდან, სადაც კვარაცხელიას გოლით ნაპოლიმ სამი გულის მოპოვება შეძლო. ხუჩამ ძალიან კარგად ითამაშა, აქტიური იყო შეხვედრის დასაწყისიდანვე. რამდენჯერმე კარისკენაც დაარტყა, თუმცა მეკარემ მოგერიება შეძლო. ყველაფრის მიუხედავად ვერონა მეორე ტაიმში დაწინაურდა, თუმცა მალევე სირილ გონგემ წონასწორობა აღადგინა. 97 წუთზე კი ყველასთვის ნანატრი მომენტი დადგა. 7-მატჩიანი უგოლო სერიის შემდეგ კვარაცხელიამ დაახლოებით 25 მეტრიდან გაისროლა და 2024 წელს პირველი ულამაზესი გოლი შეაგდო. აღნიშნად კი კრიტიკოსებს მიუძღვნა. რა თქმა უნდა, შეხვედრის საუკეთესო ფეხბურთელი ხვიჩა კვარაცხელია გახდა. იტალიურმა მედიამ მისი თამაში მაღალი ქულებით და საქებარი სიტყვებით შეაფასა. თამაში დიდებულად დაიწყო. მონტიბომ გოლი ორჯერ არ გაატანინა. შეხვედრას გიჟური მოქმედებით იგებს, როგორც გასული სეზონის MVP-ს შეეფერება. როდესაც მას აანთებ მთელ ნაპოლის ცეცხლი ეკიდება, მას მუხტი გულშემატკივრებმაც მისცეს. საბოლოოდ შური იძია მეკარეზე ჩემპიონული დარტყმით, რომელიც სამი ქულის ტოლფასია. მისი ტალღოვანი დარტყმა უმაღლესი ხარისხის იყო. შესანიშნავად დაიწყო. მოედნის ყველა ზონაში იყო და ვერონას მცველებს მისი შეჩერება უჭირდათ. საჯარიმოშიც წააქციეს, მაგრამ საჯმა თქვა, რომ პენალტი არ იყო. გუნდი მხრებით წაიყონა და ბოლომდე არაფერი დათმო, რაც ბოლოს საოცარი გოლით დაუფასდა. დღეს ქართველმა გაიხსენა თავისი ძირითადი თვისებები: სირბილი, დახვეწილი ტექნიკა და გამძლეობა. ფლანგზე ის მატარებელია, დაუღალავი, ერთი წუთითაც არ ჩერდება და ვერონას დაცვას კოშმარები ესისმრება. ბოლოს თავისი ჩემპიონური კლასით, შორეულძელთან დარტყმით, საოცარი გოლი გაიტანა. კვარაცხელიას თამაში, რა თქმა უნდა, შეაფასა ვალტერ მაძარიმაც. მის მოსმენამდე, არ დაგეზაროს, დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი სიახლეები. სადად არიგოთ ეს გამიდან, ამ შეხვედრის ყურება რთული იყო. კარგად ვთამაშობდით, შანსები შევქმენით, მაგრამ დევრის როლში აღმოჩნდით. ასეთ დროს სხვა გუნდები ალბათ დანებდებოდნენ, მაგრამ ჩვენ საკუთარი ძალების ყოველთვის გვჯერა. ბოლომდე ვიბრძოლით და გამარჯვებამდე მივედით. პირველ ტაიმში შეგვეძლო შეხვედრის ბედის გადაწყვეტა. კვარაზე პენალტი იყო. შესაძლოა მოედნიდან საჯმა ვერ დაინახოს, მაგრამ ვარი უნდა ჩარეულიყო და პენალტი დაენიშნათ. თამაშს გავხსნიდით და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უკეთ ვითამაშებდით. მეტ გოლს გავიტანდით. სანამ გავათანაბრებდით, შეამჩნევდით, რომ ფეხბურთელები ნელა მოძრაობდნენ და გადაღლილები ჩანდნენ. მაგრამ როდესაც შესვლები გავაკეთე, მოედანზე შემოსულმა ფეხბურთელებმა ახალი ენერგია შემოიტანეს. ახალი სიცოცხლე მოგვცეს და თამაშის შემოტრიალების ძალა ვიგრძენით. რაც შეეხება კვარაცხელიას, ის ნამდვილი ჩემპიონია. ეს მან შარშანაც აჩვენა. იტალიაში ასეთი ფეხბურთელების შეზღუდვაში ყოჩაღები ვართ. მას ეთამაშებიან ორმაგი, სამმაგი მეურვეობით, აღიზიანებენ. თუმცა ხედავთ, რომ უზარმაზარი კლასი აქვს, განსაკუთრებით მაშინ, როცა ცენტრში გადავწიეთ, სადაც ეროვნულ ნაკრებშიც თამაშობს. ფიქრობ, ამას ხშირად გავაკეთებთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ის გალიაში ექცევა და შარშანდელებით ვერ ითამაშებს, როცა არ იცნობდნენ. შეგახსენებთ, რომ კვარას ვერონასთან კარგი სტატისტიკა აქვს: 4 გოლი და 1 საგოლე პასი. საერთო ჯამში მიმდინარე სეზონში ქართველს 6 გოლი აქვს გატანილი. 3-ჯერ საგოლე პასი გააკეთა და 2-ჯერ 11 მეტრიანიც მოიპოვა. ნაპოლი კი სერიაში 95 გოლით მე-7 ადგილზეა. მომდევნო ტურში კი 11 თებერვალს მილანს სტუმრად დაუპირისპირდება. თქვენ რას ფიქრობთ, რა შედეგით დამთავრდება ეს შეხვედრა? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ახლა კი გეტყვით, რომ სერიას 23 ტურში კიდევ ერთმა ქართველმა ითამაშა. ტორინომ ბოლო ადგილოსან სალერნიტანას უმასპინძლა. შეხვედრა ფრედ 0-0 დამთავრდა. საბა საზონოვმა მოედანზე 80 წუთი გაატარა. მისი თამაში იტალიურმა მედიამ საშუალო ქულებით შეაფასა. თავარმა მწვრთნელმა ივან იურიჩმა გითხრა, რომ საზონოვისთვის ეს პრაქტიკულად პირველი თამაში იყო ძირითადში და მან კარგად ითამაშა, მაგრამ აქვე აღნიშნა, რომ საბას უკეთესადაც შეუძლია თამაში. საბას შეხვედრა მოეწონა ტორინოს პრეზიდენტს ურბანო კაირომასაც. მანაც მოკლე კომენტარში აღნიშნა, რომ საბამ კარგად ითამაშა. საბოლოო ჯამში ტორინო 32 ქულით მეათე ადგილზეა. ბოლო 4 შეხვედრაში არ დამარცხებულა და მომდევნო ტურში 10 თებერვალს სასულოს სტუმრად დაუპირისპირდება. ახლა კი გადავინაცვლოთ საფრანგეთში, სადაც გიორგი მიქაუტაძემ ლიგაში დაბრუნების შემდეგ პირველი საგოლე მოქმედება მიითვალა. თუმცა მეოცე ტურის შეხვედრაში, სადაც მეცმა ბოლო ადგილოსან ლორენს უმასპინძლა, 1-2 დამარცხდა. მიქაუტაძეს ლიგა 1-ის მიმდინარე სეზონში 2 გოლი და 2 საგოლე გადაცემა დაუგროვდა.
შეგახსენებთ, რომ სანამის აიაქში გადავიდოდა ორი გოლის გატანა და ერთი ასისტის შესრულება მოასწრო. ლორინს ამ გამარჯვების შემდეგ 16 ქულა გაუხდა და მეც დაეწია. ორივე გუნდი გასავარდ ზონაში იმყოფება. მიქაუტაძის გუნდი კი მომდევნო შეხვედრას 10 თებერვალს ჩენარო გატუზოს მარსელთან სტუმრად გამართავს. ახლა კი გადავინაცვლოთ ლას-ვეგასში, სადაც UFC ვეგას 85-ის მთავარი ბრძოლა გაიმართა. სადაც სამწუხაროდ საჯების გადაწყვეტილებით რომან დონიძე საფრანგეთის სახელით მოასპარეზე ნასურდინ იმავოვთან დამარცხდა. იმავოვი პირველ რაუნდში საკმაოდ აქტიური იყო და დიდი უპირატესობაც მოიპოვა. რომანი ბრძოლის გაკონტროლებას ცდილობდა, თუმცა აღსანიშნავია, რომ მეოთხე რაუნდში იმავოვმა მუხლით აგრძელული დარტყმა შეასრულა. საჯებს შეეძლოთ ბრძოლის დამთავრება, თუმცა იმავოვს მხოლოდ ქულა დააკლეს. უნდა ითქვას, რომ გულშემატკივრები ბრძოლის შემდეგ არბიტრების გადაწყვეტილების გამო უკმაყოფილებას აფიქსირებდნენ. იმავოვს მუხლით აგრძელული დარტყმის გარდა ბრძოლის დროს თითის თვალში ჩარტყმის მომენტსაც უწუნებენ, რაც ასევე არასპორტული საქციელია. თუმცა უნდა ითქვას, რომ წარმოშობით დაღესტნელი მებრძოლი ამ ხერხს ხშირად მიმართავს. და ასევე ქომაგების უმეტესობა უკმაყოფილებას გამოხატავდნენ ორივე მებრძოლის მიმართ. მათი თქმით, ბრძოლას შოუს ელემენტები აკლდა. აქვე გეტყვით, რომ ბრძოლის შემდეგ იმავოვმა დოლიძის შესახებ ისაუბრა. მაყოფილი ვარ ჩემი შრომითა და შედეგით, რაც შეეხება დოლიძეს. ჩემი დიდი პატივისცემა მას, რადგან თავში ძლიერი დარტყმა მიიღო და ბრძოლა მაინც განაგრძო. კურტისი ამას არ გააკეთებდა, მას თითი მოხვდა და მაშინვე ხმაური ატეხა. დოლიძე ნამდვილი კაცია. მოკლედ, დოლიძე ნამდვილად იმსახურებს შექებას ბოლომდე ბრძოლისთვის. რა თქმა უნდა, დასანანი მარცხია, თუმცა 17 თებერვალს კიდევ ორი დიდი ბრძოლა გველოდება. იმედია, რომ თვალიშვილი და თოფურია შეძლებენ ქართველი გულშემატკივრების გახარებას. წარმატებები ჩვენს მებრძოლებს. ბოლოს კი გეტყვით, რომ ქართველი სუმოის დილევან გორგაძე სუმოდან საბოლოოდ გააცილეს. გავრცელდა ვიდეო, სადაც საზეიმო თმის შეჭრის რიტუალია ასახული. ეს რიტუალი სუმოდან წასული რიკოშეებისთვის აუცილებელ პროცედურას წარმოადგენს. შეგახსენებთ, რომ ტოჩინოშის პროფესიონალურ სუმოში დებიუტი 2008 წელს ჰქონდა. კარიერის განმავლობაში ქართველმა სუმოისტმა ერთხელ იმპერატორის თასი მოიგო და სამჯერ გახდა ჯურიოს დივიზიონის გამარჯვებული. უმაღლესი ტიტული, რომელსაც ტოჩინოშინმა სუმო სამყაროში მიაღწია, ოძეკის წოდება იყო. ახლა ერთი საინტერესო ფაქტი. ქართული სუმოს კომაგების გვერდზე გავრცელებული ინფორმაციით, ლევან გორგაძემ იაპონიაში მცხოვრებ ქართველებს გაცილების ცერემონიაზე დასასრები ბილეთები უსასყიდლოდ გადასცა. დიდი მადლობა ტოჩინოშინს ყველაფრისთვის. ჯანმრთელობას და წარმატებას უსურვებთ ქართულ ლეგენდას. თქვენ კი თუ მოგეწონათ ვიდეო, არ დაგეზაროთ, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდგომი სიახლეები. დაესწარი კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.